დამატებითი კვლევების საჭიროებაზე მიუთითებს ლექსო ლაშქარავას საქმეში ჩართული დამოუკიდებელი ექსპერტი ალექსანდრე გეჯაძე აცხადებს, რომ სავარაუდოდ გამოძიების მიერ დანიშნული ექსპერტიზა 25 დღეში, დაახლოებით 25 დღეში დასრულდება, მაგრამ ამის შემდეგ საქმეში დამატებით ექიმები უნდა ჩაერთონ და უნდა გაეცეს პასუხი მთავარ შეკითხვას. ექსპერტიზის აუცილებლობაზე საუბრობენ ადვოკატებიც გავრცელებული ვიდეო მასალის ნაწილში. უნდა დადგინდეს გომალაურის უწყებამ, ხომ არ დაამონტაჟა მისთვის სასურველი კადრები. Кэти Надибайдзе საუბრა საქმეში ჩართულ ექსპერტს და ის განაგზავნოს პირდაპირ ეთერში საუბარს. Кэти კისმით. Александр Гечадзе, რომელიც ამ პროცესში ჩართული არის ლექსო ლაშქარავას ოჯახის სურვილით და თანხმობით, აცხადებს, რომ სავარაუდოდ კვლევებისთვის საჭირო გახდება არაერთი სპეციალისტის ჩართულობა ამ პროცესში, მათ შორის შესაძლოა ტრავმატოლოგების, ხვასახის ქირურგების, ასევე ნარკოლოგების, ფარმაკოლოგების, რადგან ალექსანდრ გეჯაძე ამბობს, რომ არსებობს უამრავი შეკითხვა, რომელზეც არის პასუხი გასაცემი, მათ შორის იმის შესახებ, ის იმეორებს, რომ ცალკე აღებულის დაზიანებები, რომელიც ლექსო ლაშქარავას ჰქონდა, სასიკვდილო არ იყო, თუმცა დასადგენი არის, რამდენად ექვემდებარებოდა მისი ტრავმები მკურნალობას, ხმარ ჰქონდა ადგილი რაიმე სახის გართულებას. გარდა ამისა, პოლიციის ვერსიიდან გამომდინარე, რამდენად შეიძლება მისი დაზიანებები მაპროვოცირებელი ყოფილიყო ნარკოტიკულ საშუალებებთან ერთად. ეს არის ნაწილი მხოლოდ იმ კითხვებისა, რომელიც ალექსანდრ გეჯაძეს აქვს და ის ელოდება ახლა უკვე დანიშნული და მიმდინარე ექსპერტიზების დასრულებას, რის შემდეგაც, როგორც უკვე გითხარით, ვარაუდობს, რომ შესაძლოა დამატებითი კვლევები გახდეს საჭირო. მივიღებთ ჩვენ გავკვირდით ალბათ 25 დღეში ლაბორატორიული კვლევის სრულ მონაცემებს. ამის მერე საბოლოოდ დადგინდება თუ ერთი მიმართულებით ნარკოტიკებთან დაკავშირებით რომელი სპეციალისტები გვჭირდება კონკრეტულად და დაუშვათ მიღებული ტრამის კუთხით რომელი სპეციალისტები დაგჭირდება. უნდა დაგჭირდეს მაღალი ალბათობით ნევროპათოლოგი, ხვასახის ქირურგი, შესაძლოა ინფექციონისტი ერთის მიმართულებით, მეორე მიმართულებით, კლინიკური ტოქსიკოლოგი, ნარკოლოგი და შესაძლოა ფარმაკოლოგიც კი. შევეცადეთ მოგვეძიებინა ინფორმაცია ლექსო ლაშქარავას იმ მეგობრის შესახებ, რომელიც საზოგადოებისთვის უკვე კარგად ცნობილ კადრებში პოლიციის მიერ გავრცელებულ უსაფრთხოების კამერების ჩანაწერებში ჩანს და რომელთან ერთადაც ჩემი კოლეგა სკუტერით გადაადგილდება. სამეზობლოში გვითხრეს, რომ ლექსოს ამის შემდეგ ის არ უნახავთ, ჩვენთვის უცნობი არის სად იმყოფება ახლა ის და რა სახის ინფორმაციის მიწოდება შეუძლია ან უკვე მიაწოდა საგამოძიებო უწყება. Რამდენიმე წუთის წინ გავრცელა ინფორმაცია საგამოძიებო უწყებამ, ორი დღის წინ დაკავებული ერთი პირის შესახებ, ნარკოდანაშაულის გულისხმობ ამ შემთხვევაში. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ პოლიციამ გავრცელა ინფორმაცია, რომ ლექსო ლაშქარავასთვის ჰეროინის გადაცემის ფაქტზე ნარკორეალიზატორი არის დაკავებული და მას ბრალი ოფიციალურად ცოტა ხნის წინ უკვე წაუყენეს და დღესვე გაიმართება სავარაუდოდ სასამართლო პროცესი, სადაც მის აღკვეთ ღონისძიებაზე იმშველებენ.